მოგესალმებით, მე თამუნა უჩიძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ექვსთვიანი მცდელობისა და მესამედ გამოცხადებული კონკურსის შემდეგ ახალციხის გერბი და დროშა შეირჩა. თუმცა გამარჯვებული შვიდი ესკიზიდან საბოლოო ვერსიამდე დეტალები ჯერ კიდევ დასახვეწი და დასალაგებელია. დღეს ჩვენ ახალციხის გერბისა და დროშის შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის დროებით მოვალეობის შემსრულებელი, ესევე ჰერალდიკის კომისიის თავმჯდომარე ქალბატონი თამარ გოგოლა და ასევე გამარჯვებული ნამუშევრების ავტორები ქალბატონი ნანა ნათენაძე არიან. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ვიდრე გერბსა და დროშაზე გამოსახული დეტალების შინაარსის განხილვაზე გადავედოთ, თქვენგან მინდა ქალბატონო თამარ რომ დავიწყოთ. ასე ვთქვათ, სამჯერ ჩატარდა კონკურსი, ორჯერ რატომღაც ჩაიშალა. აი, რა ეტაპები გაიარა ამ ასე ვთქვათ საბოლოო შერჩევამდე ჰერალდიკის კომისიამ, ასევე თქვენ ამ ნამუშევრებმა რომ გიხარეთ? ჰერალდიკის კომისია ჯერ უნდა შემდგარეყო და ამ კომისიას ამტკიცებს საკრებულოს ხდომაზე. შემდეგ უკვე აცხადებს კონკურსს. ეს კონკურსები ყოველთვის ჩვენ გაწერილი გქონდა ინტერნეტში, ვწდებდით. სადაც კანონით გათვალისწინებული იყო მინიმალურად 3 კვირა. ჩვენ ვაცხადებდით ყოველთვის ერთ თვიანს ბოლო კონკურსის გარდა. უნდა შემოსულიყო არანაკლებ 3 ავტორისა, 3 ესკიზი, ერთ კონვერტში კი არა, 3 ავტორი უნდა შემოსულიყო, რომ საერთოდ შემდგარიყო კონკურსი. ორ კონკურსი ზე პირველზე იყო 4 ავტორი, მეორეზე იყო 3 ავტორი და ახლა პირდაპირ ვამბობ, რომ ავტორი მერე აღმოჩნდა, რომ 7 არისო, მაგრამ 7 კონვერტი მოვიდა. იმიტომ რომ 4 მოვიდა ფოსტით, ცალკე ნომრებით და ჩვენ ხომ ბოლო დღემდე მაგას ვერ გებულობთ უკვე ავტორს, სანამ შეგნით პატარა კონვერტი, რომელიც ჩადებულია დიდ კონვერტში, არ გავხსნით. კი. ანამდე არ უნდა იყოს. კანონით ჩვენ გვევალება ჰერალდიკის კომისია უნდა შევარჩიოთ ამ შემოტანილი ესკიზებიდან, რაც ჩვენ მოგწონს, თვითონ კომისია მოწვეული წევრი, სათათ ბიროხმით მოწვეული წევრებიც ყავს, საზოგადოების წარმომადგენლები ყავდა ყოველთვის და შემდეგ შერჩეულ ნიმუშს ან ნიმუშებს აგზავნით ჰერალდიკის სახელმწიფო საბჭოში, რადგან მათ პროფესიულად უნდა გაიარონ, ეგ ეთანხმება თუ არა. და რამდენად სწორად არის. პირველად ჩვენ მოგვივიდა პასუხი, რომ რაღაც ჰერალდიკურად იყო ფერში დარღვევა, აი ესეთი რაღაც, და ჰერალდიკის წესებს ეწინააღმდეგებაო. მეორე, თვითონ ყავდა ჩვენ ჰერალდიკის საბჭოს თავმჯდომარის მადგილად ბატონ ამოკა კონკაძე და ის ესაუბრა. ხოთეშორის წინა კონკურსზე მან თქვა, რომ ერთადერთი რაც ეწინააღმდეგება ჰერალდიკის წესებს, ეს იყო რაბათის ციხე, რომელიც სიმბოლურად არისო გამოსახული და ამის შეცვლა შეიძლებაო. ანუ გერბის მიღება შეიძლებოდა, მაგრამ ვინაიდან ციხე ასეთი ფორმით მოსწონდა კომისიას, რატოღაც ხო გადაწყვიტა, რომ არ დაუჭირა მხარი, გაიყო ხმა მახსოვს, რომ ორმა დადებითად მისცა, დანარჩენმა უარყოფითად. ანუ ძირითადად რას იწუნებდა ასე ვთქვათ საბჭო, თუ რამეს ვნებოდნენ, ეს პირდაპირ ამბობდნენ. მე როდესაც ვამბობდი, რომ მე არ ვიცი ეს მხატვრობის წესები, მე მიხსნე, რომ ეს არ არის მხატვრობა, ჰერალდიკას აქვს თავის წესები, როგორც მაშინ ბატონამ განმარტება გაგკეთა ახალციხისთვის და ქალაქ ახალციხისთვის დამახასიათებელი სიმბოლოები უნდა იყოს იქ აუცილებლად. წინაზე გამოთქვა ასეთი აზრი, რომ უნდა ყოფილიყო გასაღები რაღაც, იმიტომ რომ ეს კარიბჭის ფლობას ნიშნავს და ასე შემდეგ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. აი, რა რას ნიშნავს ამ ყოველფერზე ალბათ ავტორი უკეთ გვესაუბრება. კი ბატონო, დიახ, მე სამ ეტაპზეც აუცილებლად ვისაუბრებთ. საინტერესოა, რას გამოსახავს დეტალები, რომლებიც ამ ესკიზებზია დატანილი. ნუ მაგალითად, როგორც ვთქვით, ლომის სიძლიერის ნიშანია, მაგრამ გარდა ლომისა აქ არის კარიბჭე, გასაღები, ღია კარი და ასე შემდეგ. შინაარსი რომ აგვიხსნათ, მოკლედ ამ. კი ბატონო, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა დღეს თქვენთან კონ სტუდიაში მოწვევისთვის. მე დავიწყებ, მოდი, ცოტა შორიდან. თვითონ გერბზე მუშაობა როგორ დავიწყეთ ჩვენ? ესეთ პირველი გერბი რომ გავიდა ჩემი რამოდენიმე წლის წინ, რომელსაც აქამდე
იყო და აღწერდა ეს გერბი. Машинац რამოდენიმე მხატვარი ესე საინტერესოდ მუშაობდით, ახალ ხალხი პატარა ქალაქი და ყველა ისნობ, მაგრამ მაშინ თბილისიდანაც მიიღეს მონაწილეობა ამ გერბზე მუშაობის და მე მქონდა ერთი გერბი წარმოდგენის და ძალიან ბევრი რამოდენიმე 4-5 და რამოდენიმე ხნის მერე დამეკავშირდა და მიცხეს რომ აი თქვენი შეარჩია ჰერალდიკის საბჭო ეს მაშინ. ეს დაახლოებით რამდენი წლის წინ იყო ეს ხალხი? და ალბათ 6 წლის წინ. კი ბატონო. წლის წინ. და შეირჩა მაშინ ეს გერბი რომელიც ჰქონდა, მაგრამ რისი თქმა მინდა იცი თვითონ ჰერალდიკა ძალიან ისეთი ძალიან რთული ასახსნელია და ჰერალდიკოსებიც ეს პროფესიაც საკმაოდ ძალიან რთულია. წესები აქვს, მოკლედ რაღაცა გაწერილი, თავისი ძალიან კონკრეტული. ჩვენ როგორც ვიცით, ვინც ვიღებთ მონაწილეობას, არც ერთი არა ვართ ჰერალდიკოსი, ზოგი მხატვრები ვართ, ზოგი მოყვარული თვითნასწავლი მხატვარია. ისინი ვის თქვენთან ერთად იღებდნენ ამ კონკურსებში მონაწილეობას? ყველა ჩვენი მეგობრები არიან, ყველა ერთმანეთს ვიცნობ, ძალიან კარგი ურთიერთობები გვაქვს ყველას. და საინტერესო არის იმით, რომ მეც როგორც მხატვარი დატვირთვას ვაკეთებდი ვიზუალური თვალსაზრისით. მაგრამ მეტად ალბათ სხვაზე მეტით გამოცდილება შეიძლება ითქვას. მქონდა იმით, რომ წინა გერბზე ვიმუშავე ბატონ მამუკასთან ერთად მთელი ორი თვის განმავლობაში. მაშინაც ასე იყო, იცით, მოიწონეს თვითონ ესკიზი, მაგრამ შემდეგ დაიწყო ჰერალდიკულად დახვეწა. დახვეწა ამ ესკიზის ბუნებრივი ასეც იქნებოდა და ბუნებრივია ეხლაც ეს პასუხი რომ მოვიდა ასე იქნებოდა, იმიტომ რომ ჩვენ კიდე ხას უსმენ მე პირადად ვარ მხატვარი და თუ რომელიმე ესკიზი გავაკეთე იმ თვალსაზრისით. აი ამის შემდეგ რა დეტალებს გაივლის ეს ცოტა მოგვიანებით რომ ვთქვა თუ გადა აღვიხსენით შინაარსი ამ მქონდა მოდით აი რა გავაკეთო თვითონ აუცილებელია, იქ ალბათონა თამარმა ძანა რომ აუცილებელია გამოხატავდეს გერბის რაღაცა ქალაქის სიმბოლოს. ისტორიას აუცილებლად თვალისწინებ ძალიან ბევრ რამეს. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი რამე შევისწავლე მეც რა შემეძლო ამეღო ქალაქის სიმბოლოდ, მაგრამ რაც ყველაზე თვალსაჩინო ჩანს, ეს არის ჩვენი ახალციხის ციხე. და ჩავთვალე რომ მაინც აქცენტი გამეკეთებინა ციხეზე. და პირველი გერბი რომელიც მოიწონა ახალციხის საბჭომ და გაიგზავნა, იქ იყო მხოლოდ შენიშნა რომ სიმეტრიულად არისო გაწონასწორებული. მე ვიცოდი სხვათაშორის ეს შენიშნა რომ მომივიდოდა, მაგრამ იმდენად მომწონდა მე ისე როგორც ჰქონდა მხატვრულად პარალელურად რომ მაინც ვიფიქე თუ შემისწორებდა ნუ ჰერალდიკურად არისო იმ ჰერალდიკის წესის მიხედვით ჰერალდიკურად აუცილებლად უნდა იყოს ყველაფერი სიმეტრიულად სარკისებურად უნდა იყოს ორივე მხარე ერთმანეთთან და მაშინ ნამდვილად არ მქონდა ეს და ნუ მე მაშინ გავითვალისწინე შენიშნა და რადგან სხვა შენიშნა არისო შემოვიტანე ეს უკვე რომ ეს უკვე პირველი და ისე იყო ეს შეჭორებული ნამუშევართან ხო გასწორებული ვერსია შემოვიტანე და აღარ მიფიქრია სხვა დეტალების დამატებაზე, რადგან სხვა შენიშნა არ იყო. რადგან მხოლოდ ის იყო შენიშნა პირველ შემთხვევაში, რადგან სხვა შენიშნა არ იყო და გავითვალისწინე ეს და იგივე შევიტანე. ფაქტურად ის გერბიც გამოვიდა ისე, რომ მოწონდებული იყო და სხვა კაპიტონ თამარმა ისაუბრა საბჭოზეც, რაც მოხდა. და მე მაინც მადლობელი ვარ იმით, რომ მაშინ კი ვინერვიულე თავის თავად ბუნებრივია, მაგრამ მადლობელი ვარ იმით, რომ მესამედ ჩატარდა, რომ ამჟამად კიდევ ძალიან ძალიან ბევრი ვიმუშავე და რაღაცა 7 კომპოზიცია შევადგინე სხვადასხვა. კი ბატონო, აი მოდით ვიდრე დეტალებზე ვისაუბრებთ, ანუ შინარზე. ქალბატონო თამარ, მესამე კონკურსის შესახებ რო აგვიხსნათ, აი რა მოხდა ამ მესამე კონკურსზე, როგორ შეარჩიეთ ეს 7 ესკიზი და აი შენიშნა ნანა საბჭო ძველი თვაგერი არ ვიცი საკრებულოს კომისია ჰერალდიკის საბჭო არა ხო საბჭო არ უნდა თქვა ხო ეს ერთი საბჭო ეს უკვე თბილისში რომელიც საბჭო არის ჰერალდიკის საბჭო ჩვენ არა ვართ ხო კი ბატონო ეს ერთი მეორე ესე იგი ჩვენ როგორც კი მეორე კონკურსი ჩაშლად გამოცხადა საკონკურსო კომისიას
თავიდან იქნება 3 თვის ვადით და შემდეგ უკვე საკარბულოს ხდომა უგრძელებს მას ვადას თითოთ და უკვე მაშინვე გავიტანა ჩვენ საკარბულოს ხდომაზე ჯერ კომისიაში ვიკრიბე შემდეგ ხდომა რომ ჩვენ გაგვეგრძელებინა ეს ვადა და რაც შეიძლება და სწრაფად გამოგვეცხადებინა მესამე ეტაპი უკვე ხო აი რას უნდა დალოდებოდით და ვფიქრობდით რომ იქნება ახალ წამდე მაინც გადაწყდეს ეს ამბავი რა რომ ამ წელიწადში მაინც მომავალი წლიდან რომ ქალაქი ვარ გვაქვს შეხვედრები სხვა ქვეყნებთან ქალაქის ვარ და გერბი გჭირდება ამდენად ძალიან მეურ ამაზე. შემდეგ ანუ ის მინიმალური ვადა გამოვაცხადეთ ჩვენ 3 კვირა გქონდა უფლება და 3 კვირა გამოვაცხადეთ. ამჟამად გითხარით წინა კონკურსებისგან განსხვავებით შემოვიდა 7 ნამუშევარი, ანუ 7 კონვერტი. რომელთანაც მე რომ გავხსენით 3 კონვერტის ავტორი იყო ერთი და იგივე. აჰა. მაგრამ ნომრები ხომ აქვს ამას? ეს ბოლოში რო გავხსენით, თორე და თქვა უნდა განხილვის დროს. არ ვიცოდით, თუმცა უკვე ხელწერაში ისე გავერკვიეთ კომისიის წევრები, თვითონ ამბობთ ეს ნამდვილად ერთი ავტორის არის. მაგრამ აღმოჩნდა რომ ის არ არის აკაური, იყო თბილისიდან. ხო, ის იყო თბილისიდან. მე 4 არ მახსოვს. 3 პრინციპში თითქმის ვინც იღებდა მონაწილეობას წინა კონკურსებში, წინა ორ კონკურსში იყო მთლიანად ახალციხელები და შემდეგში უკვე თბილისი შემოგვერთა ეს იყო. ანუ ჩვენ უკვე გვაქვს ხოლმე 5 დღე ამ კონკურსის დამთავრების დღიდან კომისიას 5 სამუშაო დღის ვადაში უნდა ვაცნობოთ ავტორებს. პასუხები დადებითი, ანუ ცოტად რო გვაქვს ჩვენ და ჰერალდი კისაბჭო სამუშაო. ამიტომ თითქმის პირველ ან მეორე დღეს ვიკრიბებით, ვასკანერებთ ამას ყველაფერს და შერჩეულს ვუგზავნით და ვთხოვთ, რომ იქ მოგვისწრონ იმეილით, რა თქმა უნდა, ოფიციალური პასუხი. არა, ეხლა უკვე მოვიდა ოფიციალური პასუხი. უკვე ოფიციალური პასუხი მოვიდა, რომ ჩვენ მიერ შერჩეული ავტორის ნამუშევრები უბრალოდ არის დასახვეცი და რომ ჰერალდიკის საბჭო ითანამშრომლებს ავტორთან გერბისა და დროშის შემდეგი დახვეცი ის მიზნით. ყოველთვის მხოლოდ ეს, ანუ გამარჯვებული ამ კონკურსში უკვე გამოვლინდა და აი როგორ ფიქრობთ, რატომ შეირჩა თქვენი ნამუშევრები, რატომ მოიწონა ჰერალდიკის ასეთმა პრეტენზიულმა საბჭომ, მოკლედ აი როგორ ფიქრობთ, რატომ და აი ესე დეტალებზე და შინაარსზე რომ გვესაუბროთ შემდეგ. ალბათ იმიტომ, რომ მაინც ჰერალდიკულად მეტნაკლებად გამართული იყო და ყველა ის სიმბოლო იყო, რაც ხოთ ახალციხეზე შეიძლება და გაგვეკეთებინა. აქ მე ძალიან ერთი საინტერესო დეტალი ვნახეთ რა თვითონ ახალციხის ციხეზე. ეს ეხებოდა თვითონ კარიბჭეს. დიახ, შესასვლელ კარებს, რომელიც თვითონ გავს რეალურად ასეთია გასაღების საკეთს. თვითონ კარიბჭე მომცა ეს აი მიკარნახა შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ავდიოდი და ვათვალიერებდი, ვაკვირდებოდი, აი რა სიმბოლოები შეიძლება და ღებულიყო. როდესაც გასაღებზე იყო საუბარი, მე ეს გასაღების ის ვერსია ისეც მქონდა ადრე, უბრალოდ არ წარმიდგენია. რა დატვირთვა აქვს გასაღებს? აი გეტყვით, რა დატვირთვა აქვს? ძალიან საინტერესო დატვირთვა აქვს გასაღებს და ძალიან მრავალ მხრივ შეიძლება მისი გავიგოთ. ჯერ არის დაცულობის გასაღები, რაღაცა შეიძლება ესეთი ისიც იყოს, რაღაცის შენახვის, შეფუთვის, გასაღების გაღების გააჩნია, იმიტომ მე რამ 7 ვერსია გავაკეთე, მე ჰერალდიკულად არ ვიცოდი რამდენად სწორი იყო ესე თავით მაღლა გასაღები, დაბლა და ეს რამოდენმე ვარიანტი, იმიტომ გავაკეთე, რომ უკვე ჰერალდიკოსებმა, რომელიც რეალურად ჩდება ჰერალდიკის კანონებში, მათ უკვე ისე შექმნა. ანუ ყველგანა მნიშვნელობა აქვს გასაღები და უშოთ სხვა დატვირთვა აქვს გასაღები რა ფორმით არის გამოსახული და უშოთ რა ფორმით არის გამოსახული? მუცლით მაღლა თუ დაბლა? ამასაც აქვს მნიშვნელობა, ხო? ამასაც აქვს მნიშვნელობა. აი ცნობა რა არის შინაარსში? ამაზე იცით რა არის? რა ფორმით იქნება? კი ბატონო, მე უფრო ვიტყვი, რომ ამაზე თვითონ დაველოდოთ ჰერალდიკის საბჭოს ამ 7-დან, რომელს აირჩევს. ჩვენ არ დავკავშირებივართ ალბათ, უკვე დაგვიკავშირდებიან ოფიციალურად.
და აი ეს ერთი ყველაზე ისეთი საინტერესო დეტალი, რაც უკვე მესამე ესკიზზე აგასხობებულა წარმოადგინე. ლომი მე წინა გერბზეც მქონდა, მე მაქს სხვა გერბზე ამ გერბზე არა. ისე წარმოადგინე, რატომ ხო თავს ვიკავებდი, ახლა მინდოდა რაღაცა სხვა გაკეთებული, ხო სხვა აქცენტით. და თავზე აქვს ჯვარი, ძალიან საინტერესოა თვითონ ეს ჯვარი, ამ რა თვალსაზრისი ძიცით. ეს ჯვარი მე როდესაც იყო მუზეუმის ტერიტორია ადრე, სანამ აღდგებოდა, განახლდებოდა არაბათის ახალციხის ციხე, მაშინ ეს ქვის ლოდი იდო გარეთ, შეიძლება გახსოვთ, რომელზეც ამოკვეთილი რელიეფურად ამოტვირთული იყო ზუსტად ეს ბურთულებიანი ჯვარი, რამაც ძალიან ძალიან მომეწონა და იმ წუთში ამოვიხატე მე. და აი ზუსტად მე მინდა ვთქვა, რომ აი ეს ჯვარია და აქ დატანებული. და როდესაც გადავხედეთ, არიცავთ შევისწავლოთ სხვას რა აქვს, როგორ აქვს აკეთებული, აბსოლუტურად განსხვავებულია ჩვენი ჯვარი სხვა ქვეყნებსაც, სხვა ქალაქებს აქვს, საქართველოს სხვადასხვა მეფთა. თვითონ ციხეს რაც შეეხებოდა, ჯვართან დაკავშირებით, ვიდრე ციხეზე და სხვა დეტალებზე გადავდოდეთ, მინდა გკითხოთ, ანუ ეს გიკარნახათ აი ამ ქვამ, ლოდმა, რომელზეც იყო ამოტვიფრული, ხო? იმიტომ რომ რატომ გეკითხებით ისეთ, რომ ხომ არ შეიძლება რომ დაუშვათ იგივე, რომ აი ახალციხე არის ტოლერანტობის ქალაქად მიჩნეული, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ისტორიული უბანი რაბათი, რაღაცნაირად რამდენად გამართლებული შეიძლება იყოს ჯვარი, იმიტომ რომ ეს არის ყველა მიცით, რომ არის ქრისტიანობის სიმბოლო, ხო? უბრალოდ ამ თვალსაზრისით რამდენად გამართლებულია. კი ბატონო, სხვადასხვაშორის მე ამაზე ძალიან ბევრი ვიფიქრე, როგორც ახლა ისე წინა გერბზე რომ მუშაობდი მაშინ, და თვითონ ჰერალდიკის საბჭოს ვკითხე და ზუსტად აი ეს რაც ჩამოთვალეთ, ეს ყველაფერი გათვალისწინებული მქონდა და ვეძებდი რაღაცა სხვას, რომელიც ზუსტად გამოსახავდა იმ სიმბოლოებს, ტოლერანტობის და მას, და რადგან აბსოლუტურად არ იყვნენ წინააღმდეგი თვითონ და თქვენს რომ იდიქით, და მე რა მინდა ისიც გითხრათ, მაგრამ ბატონი მამკა გონგაძე მაშინ თვითონ პირადად ჩამობზანდა, ავედით იქ ახალციხის ციხის ტერიტორიაზე აბზანდა და ნახა სადაც იყო ეს თვითონ ჯვარი განთავსებული და ნამდვილად ნახა, რომ ნამდვილად აქედან იყო წასული აი ეს კომპოზიცია. აი ამით აბსოლუტურად წინააღმდეგობაში ვერ მოდიოდი და თუნდაც კი ბატონო მესმის თქვენი, მაგრამ რატომღაც ესეთ იმით გავითვალისწინე, რომ ყოფილიყო აი ესეთი მოწითალო ფერის ჯვარი. რაც შეეხება მწვანე ფონს უკან, ციხის უკან, ეს მწვანე ფონი ფერებსაც აქვს, ხო, გარკვეული შინაარსი. ფერებსაც და ვისაუბრებ. დიახ, და ალბათ მერე საბჭოთს უკვე, გერალდიკის საბჭოთს უკვე საბოლოოდ რო განმარტავს ყველაფერს, იმათაც გავიმართა. დიახ, და ბოდიში კიდე თუ არ ვცდები, ალბათ თამარ პირველ შემთხვევაში იყო, როცა ფერებსე იყო, რა განსაკუთრებული აქცენტი დასმული, რო აი ფერებს ხარის ფერებს გავსო, მაგრამ ზუსტად მახსოვს, რომ ლურჯ ფერზე ისეც დაგვიწერეს, რომ ამასო ახალციხისთვისო დასაბუთება ჭირდებაო. რატომ მწვანეო, ახალციხის არისო და ლურჯიო არასოდეს არ ქონეაო და ამიტომ ამას დასაბუთება ჭირდება, რატომ ახალციხისთვის. კი ბატონო, და აი მწვანე ფერი რას გამოსახავს? მწვანე ფერი და რატომ არის ახლა ახალციხისთვის მწვანე? მე სიმართლე გითხრათ, როდესაც მუშაობდი ამ მწვანე ფერზე, მე პირდაპირ ვიზუალური თვალსაზრისით მწვანე ფერი ავიღე, ეს უხდებოდა თვითონ ამუშევარში, და თან როდესაც გადავხედე ისტორიას, ალბათ თვითონაც აქედან გამომდინარე ამბობდნენ, რომ ჯაყელების დროშა, ახალ ჯაყელების დროშას ჰქონდა ფონი მწვანე ფერი. ამიტომ ხომ არა? და შეიძლება რაღაცა ესეთი იმის, შეიძლება, რა, იმიტომ თვითონაც კი, ისტორიულად აი აქედან გამომდინარე, მე სხვაგან მწვანე ფერი ვერ ნახე, აი ამ დროშიდან გამომდინარე იყო და სხვათაშორის იმ დროშასაც არის მახვილი გამომდინარე. კი ბატონო, ეს იცით ალბათ. და რაც შეეხება ეს ხა ოქროს თვითონ, გადატვირთვა აქვს მწვანეს სიმშვიდის, რაღაც სიძლიერის, ძალიან ეს დადებითი ფერია თვითონ. აი ოქროს ფერს მე გადავხედე. ოქროს ფერში ლომებია გამოსახული, ხო? კი ბატონო, აი ოქროს ფერში გამოსახავენ ოქროს ლომსაც და გამოსახავენ ვერცხლის ფერს ლომსაც.
Okru არის უფრო მზის სიმბოლიდან აღებული, ვერცხლი მთვარის სიმბოლიდან, ესე შეიძლება ითქვას აღებული. თქვენ შემთხვევაში ოქროსფერებიან, როგორც გააკეთებული მაქვს ოქროსფერი. და მე უკვე წინასწარ ვიცი, რომ ერთ-ერთი შენიშვნა რაც მექნება, ამიტომ რომ აი ოქრო და ვერცხლი ერთად თანხვედრაში არ უნდა იყოს. თუმცა მე გადავხედე ძალიან ბევრ მასალებს და სხვაგან აღმოაჩინე, რომ იყო ეს თანხვედრა და მაინც დაუშვი. Თუ მოეწონებოდა კომპოზიცია, თვითონ ვიზუალურად ეს ნამუშევარი, თქვა ჰერალდიკის საბჭოს ან კი ბატონო ჩვენთან კომისიას, იმ შემთხვევაში უკვე თვითონ ამის გამოცდილება უკვე მქონდა, ჰერალდიკის საბჭო ითანამშრომლებდა ჩემთან და რაღაცა შევცვლიდით. კი ბატონო. მე დარწმუნებული ვარ, მოეწონათ ყველანაირი სიმბოლო, რაც ქონდა ჩადებული. გავასწორეთ ციხე, რომელზეც მეუბნეოდნენ, რომ სიმეტრია ცოტა არ იყო დაცული და მაინც დავიცავი ჩემი პოზიცია და არ გავაკეთე ისეთ ციხეები და ალბათ დავიცავ ბოლომდე, რომელიც საქართველოს სხვადასხვა გერბებზია სიმბოლურად ოდნა მინიშნებული ციხის ფონი. მე მაინც რაც სიმბოლოები ქონდა, ციტადელის სიმბოლო, აი ახლა ეს კარიბჭე აღმოვაჩინე და გავაკეთე ეს, უკვე დავიცავი აი ამ. კი ბატონო, დიდი მადლობა. ქალბატონებო, შვიდი ესკიზია, ერთი თვალის შეხედვით თითქოს შვიდივეში გაგიკვირდებათ და იტყვით, რომ აი აქ არაფერია სხვაობა და შვიდივე ერთნაირია, მაგრამ თუმცა შიგნით არის ძალიან ბევრი მცირე დეტალი. თქვენ ამ შვიდი ესკიზიდან რომელიმე სხვა მარ გამოარჩევთ, რომელიც თქვენთვის რატომ რაც ყველაზე უფრო მეტად მოსაწონია და რომელია ეს და რატო? მე ვერ გამოვარჩევ უბრალოდ ერთ რამეს ვიტყვი, იმიტომ რომ ამ თემაში უკვე ისე გავერკვია. ჯერ გასაღებიდან დავიწყებ. გასაღები როგორც ახსნა, მაშინ ბატონმა მამუკამ და რაც ჩვენ კომისიამ გავიგეთ ყოველ შემთხვევაში. ვინაიდან ეს სასაზღვრო რაიონია, სასაზღვრო ქალაქია, ეს კარიბჭის ფლობას ნიშნავს, უმან თქვა რა. რო გასაღები რო გაქვს ესე იგი, შენ გაქვს ეს, შენ გაქვს. შენ ხარ ფლობელი, ხო, გინდა არ გააღებ. აი ამას ფლობას ნიშნავს როგორც. რაც შეეხება მაშინ, როდესაც თქვა რომ კი ციხე უფრო სიმბოლურად უნდა იყოს და შეიძლება ამის დახვეცა წინაზეც თქვა. ანუ მან მე ერთად რომ ვისხედით თქვა ესეთი რამ რომ თავარია იყოს იდეა. იდეა უნდა იყოს მოწონებული, ერთადიკიდან და დანარჩენი არის ტექნიკურად, ხო. აი, როგ გითხრათ, რაიმე ჩემთვის აქ რაღაც ამას ვარჩევდი, იმას ვარჩევდი, მე ხო ოქროსფერი უფრო მომწონს წითელ გასაღებზე მეტად სიტყვაზე. ერთადერთი რაც შემილეო თქვა, ოქროსფერი გასაღები უფრო მომწონს. ატომღო წანეზე ოქროსფერი უფრო მომწონს. შეიძლება ამის ბრალია. გეტყვით, ეგა მაქვს გამორჩეული და თუ გინდათ პარემ გეტყვით, უკვე რაც იქნება შემდეგ, შემდეგ უკვე ბატონო მამკა საზღვარგარეთ გახლდათ ეს ღები მივლინებაში, იმიტომ ვერ ჩამოვიდა და როდესაც დაბრუნდება ქალბატონი ნანა და ჰერალდიკის საბჭო და რა ეტაპები უნდა გაიაროს კიდე ამ შვიდი ესკიზში მაინც ქალბატონ ნანასთან თანამშრომლებს ჰერალდიკის საბჭო, ანუ ესენი ერთად გაივლია, იმიტომ რომ თვითონ არის ავტორი და ჰერალდი კომისიის გარეშე, მაგრამ უკვე გამზადებულს როდესაც მოგვიტანენ, კი, კომისია ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ მაინც ოფიციალურად გადაუგზავნოთ, მე იურიდიულ რაღაცებს ვამბობ, ეს კი, ეს გაინტერესებს საბჭოში, რომელიც უკვე ოფიციალურად ამ დასტურს მოგვცემს ამას და შემდეგ ეს გავა უკვე საკრებულოს ქალაქ ახალციხის საკრებულომ უნდა დაამტკიცოს საბოლოო ვერსია, ხო? კი, საბოლოო ვერსია გერბისა და დროშის, იმიტომ რომ ორგანულ კანონში ეს გვაქვს გაწერილი, რომ ქალაქის სიმბოლოებს ამტკიცებს ქალაქის საკრებულო. შეიძლება რომ დავშვათ რაღაცა ქალაქის საკრებულოს, ანუ საკრებულომ არ მოიწონოს და შემდგომ ისევ რაღაცა განხილვა. ეხლა ხილვის თემად ამას გამორიცხავთ ერთ-ერთი რატომ გეტყვით? უბრალოდ მოხდა ისე რომ მთელი საკრებულო ვართ ჰერალდიკის კომისია კლიანად. ანუ რატომღაც ესე გადავწყვიტეთ და რადგან უკვე სწორედ მარში არჩიეს, უკვე გამორჩულია კომისიაც ჩვენ ვიყავით. გასაგებია. ყველა წევრი ვიყავით ჰერალდიკის. ეს კიდევ შესაბამისად ეს გამორიცხავს იმას, რომ შემდგომ რაიმე არის ის მოწონებული, რომ მინიმუმ 5 წევრი შეგვექვლა, მაგრამ რატომღაც თლიანმა საკრებულო მსხდომაზე არ ვიცი ვინ იყო თქვენი გაზეთთან იმ დღეს, ესე გადაწყვეტა რომ თლიანად ასე მუშაობა ალბათ უფრო კომფორტულია.
კომფორტული იყო. Უფრო კომფორტული, ჯერ ერთი, იცით, დიდი საკრებულო არ ვარ, 15 ადამიანი ვარ. მეტი ადამიანი იღებს, მეტი ქალაქელი იღებს თავისი სიმბოლოს, გერბის შერჩევაში. ალბათ ინტერესიც იყო. ანუ ინტერესი იყო დეპუტატების გამოთქვეს სურვილი და ამიტომ თლიანად საკრებულომ ამას უყარეთ კენჭი, რომ თლიანად შევედით კომისიაში. კი ბატონო, ეს რაც კომისიამ საკრებულოს, ესე ვთქვათ, კომისიის და საკრებულოს კომპეტენცია საბოლოო ვერსიამდე ვიდრე მივა. ნამუშევრები, ის რაც თქვენ უნდა გაიაროთ უკვე, აი ამ ეს მუშაობის ფორმატი და აი როგორ ფიქრობთ, რა დრო დაჭირდება ამ ყველაფერს და ეს როგორ მოხდება შემდეგ უკვე, როცა საბოლოო ვერსიაზე შეთანხმდებით, ესეც რომ აგვიხსნათ. ალბათ მოვიშველიებ ძველ გამოცდილებას, თორე ხა როგორ და რა ეტაპები უნდა გავიაროთ, წინასწარ ნამდვილად არ ვიცი. კი ბატონო, დიახ. მაგრამ მაშინ რადგან ამუშევარი გაქვთ თქვენ უკვე ამ თემაზე. დიახ, ორი თვე მე და ბატონი მამოკა ესეთი ინტერნეტის საშუალებით გამიდით, ვწვლიდით აზრებს, მიგზავნით და იქნება ეს ასე შეცვალო, თუ ასე რა თქმა უნდა თქვენ მოგწონთ. და მე ვწვლიდი ამას, უგზავნიდი, თუ რამე ისეთი, ახლა აქ რაც გვაქვს დეტალები, ყველაფერი იცის უკვე ბატონო მამუკა. ერთი მაშინი იყო ჯვარი, ეს რომელზე ჩამომზადდა და ნახა და ეს უკვე იცის, მე მგონი კიდე მეორე ჩამოსვლა ამისთვის ალბათ ნამდვილად აღარ დაჭირდა, იმიტომ რომ აი ჰერალდიკი საბჭო ძალიან დეტალურად სწავლობს ყველაფერს. თვითონა ძალიან აინტერესებს რა შევა იმ რაიონიდან, ისეთი საინტერესო და ახალი, ესეც ისინიც რაღაცნაირად მოეჭიდებიან და მათთვისაც საინტერესო და ახალი იქნება. და ალბათ ვითანამშრომლებთ, არ ვიცი რამდენ ხანს, მაშინ დაახლოებით 2 თვე ვითანამშრომლებთ. შეიძლება ესე იყოს. თქვენ კონკრეტულად ხომ არ შეგიძლიათ აი ამ 7 ნიმუშიდან ერთ-ერთი გამოყოთ, რომელიც რატომღაც მაინც ფიქრობთ, რომ აი თქვენ ყველაზე უფრო თქვენია და ყველაზე უფრო მეტად მოგწონთ. ეს 7 ნიმუში ერთმანეთს მე როგორც თქვი, აი გავს, მაგრამ გავს ვიზუალურად, მაგრამ ცოტა სხვადასხვა დაკრითვა შედა კიბატონო. როგორც გასაღებს აქვს აი ეს საინტერესო სხვადასხვა და თვითონ და მე გასაღებზე კიდევ ერთი მეორე ვერსიაც მინდა ვთქვა. მაი ჩვენი ქალაქი არის საუნივერსიტეტო ქალაქი. გასაღები კიდევ გარდა იმისა, რომ არის ქალბატონ თამარმა ძალიან კარგად გამოთა, რას ნიშნავს და დაცულობას და მაი ყველაფერს, ხო? ასევე ნიშნავს კიდე ცოდნის გასაღებს. აი ამითაც შეიძლება კიდევ დაიტვირთოს. ეს დაკვირთვაც აქვს. აი როგორც ლომს, აი მუხის ხეს, რომელიც აქვს სხვა ქალაქებს გამოყენებული გერბად, წარმოიდგინეთ, იმასაც იგივე დატვირთვა აქვს როგორც ლომს. აი ამ შემთხვევაში შეიძლება გასაღებზე კი სიძლიერის, აი როგორც ლომს აქვს, რო აქვს სიძლიერის და აი ძალიან მე ლომთან დაკავშირებით ვკითხოთ, თითქოს ამაზე ხუმრობდნენ კიდე საკრებულში, ლომი ფეხზე დგას თუ დაწოლილი, აი ამას, აი შინაარსობრივად ამას რა დათვირთვა აქვს? გეტყვით ახლა, აი მოდით ჯერ ისევ ჩემ ხატრობას დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ მე ამ შემთხვევაში გავაკეთე ესკიზები პირდაპირ მნიშვნელობით, რამდენად ვიზუალურად ლამაზი იქნებოდა და მოსაწონი იქნებოდა ეს გერბი. კი, ნუ მე ვიცი, რომ ლომი აუცილებლად ისეთ სიმბოლურად არის და ამაზე პრობლემა არ იქნებოდა არც ციხეზე, იმიტომ რომ ყველანაირად გავასწორებ ამ თანამშრომლობის ფონზე. გასაღები რომ ეს ახალი ელემენტია, აი რამდენი რამე თვითონაც მომცა ციხემ საშუალება რაღაც ახალი აღმომეჩინა და აუცილებლად კიდე ხას უსმენ, შეიძლება სხვაგან არის, მაგრამ მაინც მე ძალიან ბევრი წავიკითხე ამ შესახებ და ნახე, გასაღები თუ არის თავის საკეთთან ერთად, ამ შემთხვევაშია ძალიან კიდევ მეტად გამართლებული და ზუსტად აი ამ ციხემ მომცა საშუალება, რომ თავის საკეთთან ერთად რაღაცნაირად გამომესახა. აი ის მაღლა არის მოცლით თუ დაბლა, რა ისე ვიმეორებ, რომ ეს მიმინდია პირდაპირ ჰერალდიკის საბჭოსთვის. რაც შეეხება ლომებს, ლომები მე ხომ მქონდა წინა გერბში ციხის წინ ისე მწოლიარე ლომი, რომ ერთი ლომი, რომელიც მაშინ აღმოჩნდა მოსაწონი და ეს დამტკიცდა. ეხლა რომელს დაამტკიცებენ ისინი, იმიტომ რამოდენიმე ვერსია მქონდა, რომელს მე პირადად აი ეს მწოლიარე ლომები, ზოგს ძალიან ბევრს მოსწონს პირიქით, მაგრამ მე მომწონს თვითონ მწოლიარე ლომი, თითქოს რაღაც სადარაჯოზე დგანა რაღაცა, ხო აი ესე, მაგრამ აი ჰერალდიკულად რამდენად გამართულია ერთმანეთს რო უყურებს, ეს კიდე სხვა საუბარია. შეიძლება საბჭომ კიდე მე სხვა ვერსია მქონდა, უბრალოდ აღარ, მე გასაღები უჭირავს ეს ლომ
ომს პირდაპირ ესე ხელში უჭირავს ესე ესეც ის იყო, მაგრამ რადგან მოუძებნე თვითონ გასაღებს თავისი კლიტეს, აი ასეთი სახით გადავწყვიტე. აი მე ვნახოთ გასაღების საფუძველს. ძალიან დიდი მადლობა ნელა, ბოლოსკენ მივდივარ და ბოლო კითხვები მინდა დაგიშოთ. ქალბატონო თამარ, დროში რა დრო დაგჭირდება იმისთვის, სავარაუდოდ რომ უკვე საბოლოოდ ქალაქს ჰქონდეს თავისი გერბი და დროში საბოლოო ვერსია? ქალბატონმა ნანამ თქვა, ჩვენზე არ არის დამოკიდებული, ეს უკვე ქალბატონ ნანასა და ჰერალდიკის საბჭოზეა დამოკიდებული. ჩვენ გვინდა რომ იყოს ეს მალე, მაგრამ დანარჩენი პროცედურა იქნება ძალიან მარტივი. როგორც კი იქიდან ოფიციალური თანხმობა მოვა, ეს პირველივე საკრებულოს ხდომაზე გავა და დამტკიცდება. წესი და რიგით უნდა დამტკიცეს, მხოლოდ და მხოლოდ იმ მიზეზით ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ ჰერალდიკის კომისია მთლიანად ვართ ქალაქ ახალციხის საკრებულო. კი ბატონო, და აი ვიდრე თქვენს ბოლო კითხვას დაგისვამდნენ, დროშასთან დაკავშირებით რას გვეტყვით ქალბატონო ნანა? უშუალოდ დროშის რა არის დროშა და დიახ, დროშა თვითონ უნდა გამომდინარეობდეს გერბიდან. აუცილებელია ეს. დროშაზე არ იხატება და არ განთავსდება იმდენი სხვადასხვა სიმბოლო და დეტალი, რა თქმა უნდა, რაც გერბზეა. ძალიან მარტივი უნდა იყოს დროშა გამართული და ეს ახლა ციხის კომპოზიცია აქ არანაირად არ გადავიდოდა და ძალიან მარტივად წვანე, დაბლა წვანე ფერში გადავწყვიტეთ, თვითონ რომელიც თვითონაც ამბობენ რომ ჩვენი ფერია და ზევიდან აი ესეთი ნამდვილად ჩვენი უკვე ჯვარი, ეს ბურთულებიანი ჯვარი, რომელიც უკვე ახალციხეში არის, თვითონ ეს ფაზი ამოტვიფრული და აქედან ავიღე მე ეს. შეიძლება რაღაცა დეტალი დაემატოს აქაც, აი ამაზეც ვერ ვიტყვიწინ, ეს ჩვენი თანამშრომლობის შედეგად გაიყვება. თუ რაღაცა უფრო ვიზუალურად ასე რაღაცა ამას და ორიგინალურს მირჩევენ, რა თქმა უნდა, მეც დავთანხმდები, მაგრამ ამ შემთხვევაში მოდი გავიხსენებ ეს ძალიან პატარა ეს იმას, რომ როდესაც წინა გებზე მუშაობდით, მე მაშინ გაგზავნილი მქონდა ჯვარი და თვითონ მირჩიეს რომ ასე ვარსკვლავი ჩაგვესო ამ ჯვრის მაგივრად. რატომ იყო ეს რჩევა? აი არ ვიცი, ძალიან მუნდოდათ რომ ეს ასე ყოფილიყო თვითონ ერალდის საბჭო. გამაშინეს, გამიგზავნა ის რომ ეს თვითონ ძალიან ბევრი და სხვადასხვა დატვირთვა აქვს ვარსკვლავსო და ძალიან დეტალურად ესეთი ახსნა მაშინ ესეთი არ მოვსულია, მაგრამ იმიტომ რომ ძალიან წინააღმდეგობაში ვიყავი მე. და როდესაც უკვე ბოლომდე გასული იყო და შემთხვდი და სულ რაღაცა უკმაყოფილების ეს ჰქონდა ბოლომდე გზნობა და დამტკიცებული იყო გერბი, მეორე დღეს ჩამოდიოდა იმდრო განხილვა იყო და პრეზენტაციას ვამზადებდი მე და ყველაფერი მქონდა ისე როგორც იყო გამზადებული და რაღაცა ერთმა პატარა დეტალმა რაღაც სასწაულია მამი ვიზგა იმისკერო ავსულიყავი მას და მეთქვა რომ აი მოდით მე ამ საავტორო უფლებას ვიყენებ, საცხოვრთა შეფერილად გამოვიყენე ეს საავტორო უფლება და მინდა ის ჩემი ჯვარი, რომელიც გამოგიგზავნეთ და გამოგეცით, ის ჯვარი, რომელიცაც მე მაქვს საუბარი, ბატონო ძალიან წინააღმდეგი წავიდა, მითხრა რომ ვერანაირად ვერ გავაკეთებდი, დამტკიცებული იყო და რადგან უთხარი აი საავტორო უფლება ხომ მაქვს ბატონო მამუკათქო, მითხრა რომ კი ბატონო თქვენთვის ამას შევძლიო და აი ასე სახით წამოვიდა მაშინ. ანუ საავტორო უფლება მაინც გიტოვებს მამის თქმამიდო და ჰერალდიკის საბჭოთ შეიძლება რაღაცა პრინციპულად მითხრა რომ აი ეს ციხე ასე არ არის, მე მაგრამ მაინც რაღაცა პრინციპულად დავიცვა, მაგრამ ჰერალდიკულად კი ბატონო სახელმწიფო კონტროლშიც ჯურები არ არის. მე ჯორზე არ შემეძლა არ თქვა ერთი რამ. ჯერ ერთი ვინაიდან აქ ისტორიულ სიმბოლიკაზეა დროშასა და გერბში, ხო ისტორიულად ქრისტიანული ქვეყანა იყო, ამას განსახავს. მეორე, არც ქრისტიანობა და არც ერთი რელიგია, ძირითადი რელიგია ტოლერანტობას არ გამორიცხავს. და მესამე, ფილოსოფიურად თუ მივუტკებით, ადამიანი ხელს რო გაშლის, თვითონ ადამიანს აქვს ჯურის ფორმა. ასე რომ ბევრნაირად შეიძლება ამ სიმბოლოს ახსნა, მით უმეტეს მხატვრულად და სიმბოლურად. რომ მე როგორც მივხვდი, ჰერალდიკა ეს არის სიმბოლოების დარგი. და ეგ არის. კი ბატონო, აი ისტორიული ასახვა ეგ მე არ ვიცი, მაგრამ ის რომ მაშინ ბევრი კითხვა დავუსვით, ბატონო მამუკა შევაღონეს და
ყველა კითხვას და სხვათა შორის აქრო გამოფენა ქონდა გერბების და დროშების მაშინის მოადგილად წავდა თუ თანაშემწე მანაც ეს აგვიხსნა ზუსტად რომ ძალიან მნიშვნელობა აქვს ისტორიას სიმბოლოს ისტორიულ სიმბოლოებს და დღევანდელობასთან უნდა იყოს რომ დღე ეხა შეიძლება ისტორიიდან დაშორდა დღევანდელობას ხო ანუ ეს უნდა იყოს ასახული აუცილებლად დღევანდელობას დაც მე მათგან გავიგე მე ნამდვილად თავს არ ვდებ კი ბატონო არ ვიცი ახლა მეტი დანარჩენი თვითონ გაერკვევა ძალიან დიდი მადლობა ბოლო კითხვამ და დაგისვათ აი ქალბატონო რა მნიშვნელობა აქვს საბოლოოდ აი ამ უკვე ამ გერბის და დროშის არსებობას ქალაქისთვის ყველაზე ყველაზე მთავარი მნიშვნელობა რაც თავად საქართველოს აქვს ძალიან საქართველოსთან თუ წამოვიდა ყველა ქვეყანას აქვს თავისი დროშა და გერბი და ოდგანვე ასე იყო რომ ქონდა თავისი დროშა და გერბი. სხვათა შორის აი ეს რამოდენიმე წლის წინ იყო რომ მე ადრე იყო ერთი საქართველოს დროშა და გერბი სადაც ყველა იყენებდა ამას თავის ადმინისტრაციულად ყველა ახლა უკვე გამოიყენებთ ჩვენს. ეხლა მე უკვე რამოდენიმე წლის წინ პირველად ჩატარდა აი ეს თელ რეგიონებში, რაიონებში ეს კონკურსები და გამოვლინდა და მაშინ იყო რომ ყველა რაიონში ყველა რაიონს უკვე თავისი დროშა და გერბი ჰქონდა და მე კიდე მინდა მაშინაც აღნიშნო რომ ბატონმა უკვე მაშინ მოგვილოცა ჩვენ რომ თვითონ ყველა თითქმის ყველა ძალიან უმეტეს ქალაქში თვითონ ჰერალდიკის საბჭომ გაუკეთა გერბი იმიტომ რომ ადგილიდან არ იყო ისეთი ნამუშევრები წარმოდგენილი რომ რეკომენდაციები შემოფარგლული და ჩვენ მაშინ მოგვილოცა რომ თქვენ ადგილზე გყავთ ახლა რომელსაც რაღაც მნიშვნელობა აქვს კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა ერთადერთ დეტალს დაგემატებთ რაც ჩვენი არ არის ჰერალდიკის საბჭომ ფორმა შემოიტანა ვინაიდან თვითმართველი ქალაქები 12 გვაქვს საქართველოში თვითმართ ქალაქებს ექნებათ აი ეს გარეთა აზის ფოთლები, ხოლო თემებს ამის გარეშე. ა, გასაგებია. ეს ფორმა, ანუ ქალაქის ფორმა არის გარეთან აზის ფოთლებია, ხო? კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ მოკლედ მომავალი წლიდან ალბათ უკვე გვექნება კერა და მალეს გვექნება ახალი გერბი და დროშა. დიდი მადლობა თქვენ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მე მაყურებელ შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობთ ახალციხის ახლად შერჩეული გერბისა და დროშის შესახებ, რომლებიც ჯერ კიდევ დასახვეწი და დასალაგებელია საბოლოო ვერსიამდე, ჩვენი გადაცემის სტუმრები კი იყვნენ ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის დროებით მოვალეობის შემსრულებელი და ასევე ჰერალდიკის კომისიის თავმჯდომარე თამარ გოგოლაძე და ნამუშევრები გამარჯვებული ნამუშევრების ავტორი ნანა ნათენაძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის. გაგრძელებით.